უდიდესი კულტურის ქვეყანა, უძველესი კულტურის ქვეყანა, აუცილებლად მას უნდა ჰქონდეს თეატრი, აუცილებლად უნდა ჰქონდეს კინოთეატრი, აუცილებლად უნდა ნახოს აკაურმა ახალგაზრდებმა ფილმები, უნდა ნახონ მათ, აუცილებლად უნდა შეიკრიბოს და დავიწყეთ ნიკო ნიკოლაიძის კოშკიდან და ძირითადად იყო თუ არა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ პირველად ის ახ შეიძლება დაუბრუნდეს. კი, ეს ერთ-ერთი ის არის აზრი არის ასეთი, რომ დაუბრუნდეს პირველად ის ახ არის აზრების და ნახოთ. იყო თუ არა, ბატონო გურამ, იყო თუ არა თეატრის დასრულების ვადებზე საუბარი? რაღაც და მიახლოებით ვადებზე. ეხლა საუბარი არის თუ დინამიკა არ შეჭერდა შემოდგომის საწრის ბოლოს და დამთავრდა. იყო თუ არა საუბარი მშენებარე თეატრის დასრულებაზე? რა თქმა უნდა, აუცილებლად ეს თეატრი დასრულდება და დაკავშირებული იყო.